თბილისის მერი ისტორიული ბუნების აღდგენა რეაბილიტაციას განაგრძობს. ქვემო კალაზე სახლების რეაბილიტაცია 2011 წელს დაიწყო და რეკონსტრუქცია ათეულობით სახლს შეუტარდა. მოხდა ფასადების კაპიტალური რესტავრაცია და თითოეული შენობა უბნისთვის დამახასიათებელი ქართული აგურით მოპირკეთდა. ასევე აღდგა ისტორიული განაშენიანების ურბანული სტრუქტურა. სამუშაოები ქალაქის მერმა პირადად დაათვალიერა და მოსახლეობას გაესაუბრა. ეს თბილისის ერთ-ერთი ისტორიული და კოლორიტული უბანია. ქვემო კალაზე სამღებროს, ირგვლივისა და საადის ქუჩებზე აღდგენითიარეაბილიტაციო სამუშაოები თბილისის მერიამ 2011 წელს დაიწყო და უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. ძირეული რეკონსტრუქცია ათეულობით სახლს ჩაუტარდა. აშენებენ, გაალამაზეს ეზო, ყველაფერი, მანსარდები, ხალხს გაეხარდა. ქვემო კალაზე მიმდინარე აღდგენითარეაბილიტაციო სამუშაოებს თბილისის მერი გაეცნო. გიგი უგულავა ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათ ქალაქში მიმდინარე პროექტებზე, ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხებზე ესაუბრა. გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი დაეზღვეს და ამ ხელმისაწვდომი ჯანდაცვის პროგრამაში ჩაებას. ბავშვებზე არის 5 წლის ჩათვლით და პენსიონერებზე ახლა რაც დაიწყება კიდე დამატებით სექტემბრიდან. ესეც მნიშვნელოვანი ის არის, იმიტომ რომ ერთიანობაში სახლი ისე ვიმეორებ ბოლო ესე ვთქვათ გამოხატულებაა ჩვენი ბედნიერების ან უბედურების, მაგრამ უბედურება მაინც ყოველთვის იწყება სამსახური რო არ გაქვს, შემოსავალი რო არ გაქვს, მერე ვინმე ავად გაგიხდა, შენ თვითონ ცუდად გახდი და всё, აი მერე იწყება, რაც იწყება ყველა უბედურება. ამიტომ განსაკუთრებით პენსიონერებისთვის ახლა ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეხიდება, რაც შეიძლება ამ თვითას გავუდგოთ. აქაც ახლა დაახლოებით ყოველწლიურად ეს სახელმწიფოს დაუჯდება ალბათ რაღაც 9 მილიარდი, არა, დაახლოებით 700 მილიონი ხარჯი დაემატება ამით. მაგრამ ამაზე რომელიც ბუნებრივია გამოაკვდება თქვა სხვა რამეს, უფრო სწრაფად დაამთავრებდი ამ რესტავრაციას გინდ რა თქმა უნდა. ამიტომ მეტი მაგრამ ადამიანი არა მთავარი. ისტორიული უბნის აღდგენა რეაბილიტაცია ხელოვნებათმცოდნეებისა და რესტავრატორების მიერ მომზადებული არქიტექტურული პროექტების შესაბამისად მიმდინარეობს. პირვანდელი იერსახის შენარჩუნებით შენობების ფასადებს კაპიტალური რესტავრაცია ჩაუტარდა. აღდგა ისტორიული განაშენიანების ურბანული სტრუქტურა და საფეხმავლო გასასვლელები მოეწყო. ქუჩები და გასასვლელები ქვის მასალით მოპირკეთდა. დამონტაჟდა ახალი გარე განათების ლამპიონები და ბრები, წყალსადენი, კანალიზაცია, სანიაღვრე, სადრენაჟე ქსელი, გაზგაყვანილობა და ელექტროსისტემები მთლიანად შეიცვალა. სამუშაოებზე ასობით ადამიანია დასაქმებული. შეიქმნა პოტენციალი იმისათვის, რომ სამუშაოების დასრულების შემდეგ, რომელსაც ვარაუდობთ ივლისის დასაწყისისათვის, ჩვენ მივიღოთ აქ მოსახლეობისთვის იდეალური საცხოვრებელი პირობები და ქალაქისთვის ისეთი პოტენციალური უბნების განვითარება, როგორიც არის შარდენი და ერეკლეს ქუჩა მეიდნის მეორე ნაწილში. შენარჩუნებულია ავთენტურობა ამ უბნის გეგმარება, ურბანული სტრუქტურა, ქუჩების და ქუჩაკიბეების მოპირკეთება თავისთავად განხორციელდა ბუნებრივი მასალით, ქართული აგურით, ბაზალტით, გრანიტით. ქვემო კალაზე მიმდინარეარეაბილიტაციო სამუშაოები ივლისში დასრულდება და ქალაქის კიდევ ერთი ისტორიული უბანი, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ისე ტურისტებისთვის მიმზიდველი გახდება.